მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემას უნდა უყუროთ თავისუფლად, თუ გინდათ, რომ გერმანიაში ლეგალურად დასაქმდეთ. თებერვლის ბოლოს გერმანიაში სეზონურ სამუშაოებზე წასვლის მსურველთა რიცხვმა 90.000-ს გადააჭარბა და ამავდროულად იზრდება იმ კითხვების რაოდენობა, რომლებიც დასაქმების მსურველებს აქვთ. დღევანდელ გადაცემას სწორედ ასეთ კითხვებს გავცემთ პასუხს. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მოგესალმებით. გიორგი, მადლობა რომ გვერთვები გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს, მადლობა თქვენ მოწვევისათვის. გიორგი, პირველ რიგში ალბათ გექნებათ სტატისტიკური მონაცემი სამცხე-ჯავახეთი და რამდენი ადამიანი დაარეგისტრირდა გერმანიაში ლეგალურად დასაქმებისთვის. მე ვიცი რომ მსურველები საკმაოდ ბევრია. დიახ, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოსა და გერმანიის სახელმწიფოებს შორის გაფორმდა ხელშეკრულება, რომლითაც საშუალება ეძლევა საქართველოს მოქალაქეებს ლეგალურად დასაქმდნენ გერმანიაში სეზონური სოფლის მეურნეობის საქმიანობის მიხედვით სეზონურ სამუშაოებზე. დღეის მდგომარეობით რეგიონიდან, სამცხე-ჯავახეთის რეგიონიდან პირველადი რეგისტრაცია გავლილი აქვს 4000-მდე პირს. რა თქმა უნდა, გრძელდება რეგისტრაცია და დღითიდღე იმატებს ეს ციფრი. რა არის საუცილებელი დოკუმენტები, რა ჭირდებათ რეგისტრაციისთვის? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გწერს, რამ ჭირდება, რაღაც აუცილებელია თუ არა ნასამართლეობის შესახებ ცნობა და ასე შემდეგ. პირველადი რეგისტრაციისთვის საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და ასე ვთქვათ მობილური ტელეფონი, რომლითაც ხდება აპლიკაციის, რომლითაც ხდება ეგრეთ წოდებული user-ის გახსნა და შემდგომ აპლიკაციის შევსება. ხოლო რაც შეეხება უკვე პიროვნებას, რომელიც გადავა მეორე ეტაპზე, ამ შემთხვევაში უკვე დაჭირდებათ ნასამართლეობის ცნობა, ცნობა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. გამგზავრებამდე მინიმუმ 2 კვირით ადრე მაინც უნდა იყონ საზღვარგარეთის საქართველოს პასპორტი, მოქალაქის პასპორტი, და თუ არ აქვთ მათ, რა თქმა უნდა, არსებობის შემთხვევაში აღარ არის საჭიროება, და 2 კვირით 2 დღით მინიმუმ 2 დღით ადრე, ანუ 48 საათით ადრე უნდა გაიგეთონ PCR ტესტი. კიდევ დავკონკრეტდები, ანუ პირველად რეგისტრაციისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ პირადობის მოწმობა საჭირო, ხოლო შემდგომ მეორე ეტაპზე გადასვლის შემთხვევაში უწევთ იმ ცნობების გაკეთება, რომელიც უკვე ვთქვით. არსებობს კონკრეტული პირობები, მაგალითად ვინ უნდა დარეგისტრირდეს, თუ მაგალითად არიან რაღაცა კატეგორია ადამიანების, რომლებიც არ უნდა დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ მეორე ეტაპზე გადასვლის შესაძლებლობას არ აქვს, თუ არის მაგალითად ასაკის მიხედვით, ჯანმრთელობის მდგომარეობის მიხედვით ესეთი კატეგორიები. მოთხოვნილი პირობები საკმაოდ, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ცირე შეზღუდვებია. უნდა იყოს პიროვნება საქართველოს მოქალაქე 18-დან 60 წლამდე. უნდა იყოს ჯანმრთელი, გამომდინარე შესასრულებელი სამუშაოდან, არის ფიზიკური სამუშაო და ამიტომ არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, თავი მოთხოვნად ეს ჯანმრთელობა. ბოლო 3 თვის განმავლობაში გერმანიაში გამგზავრებამდე, ბოლო 3 თვის განმავლობაში არ უნდა უფიქსირდებოდეს შენგენის ზონაში მოგზაურობის ისტორია. ძირითადი მოთხოვნები ეს არის: უნდა კონდეს გამოცდილება მოსავლის აღების კუთხით და უნდა სასურველია ფლობდეს გერმანულ ან ინგლისურ ენას საბაზისო დონეზე, ანუ საკომუნიკაციო დონეზე. მეტი ისეთი სასურველი. კი, ეს მეტი ისეთი მოთხოვნა ამ ეტაპისთვის არ არის, მაგრამ იტოვებს მხარე, ანუ დამსაქმებელი იმ უფლებას, თუ რაიმე სპეციფიკიდან გამომდინარე ეს საჭიროება დამატებითი მოთხოვნა, შეიძლება კონკრეტულ ვაკანსიაში დაემატოს კიდე რაიმე დამატებითი მოთხოვნა გარდა უკვე ჩამოთვლილისა. მას შემდეგ, რაც გავრცელდა ინფორმაცია უკვე შეიძლებოდა დარეგისტრირება გერმანიაში დასაქმების სურვილთათვის, ძალიან ბევრი კითხვა მივიღებთ. დაწყებულობა თქვენც მიიღეთ და ჩვენ რედაქციამაც. ერთ-ერთი ესეთი კითხვა იყო: დავრეგისტრირდი, გავიარე რეგისტრაცია და ახლა რა იქნებაო? ანუ რეგისტრაციის შემდეგ რა პერიოდი უნდა დაელოდნენ იმისთვის, რომ გაიგონ მეორე ეტაპზე გადავიდნენ თუ არა? ანუ ესეთი კონკრეტული დრო არ არის განსაზღვრული, ეს ხდება, გამომდინარეობს იქიდან, თუ რა პერიოდულობით მოეწოდება ვაკანსიები საქართველოს გერმანული მხარიდან, დამსაქმებლები რამდენად აქტიურები იქნებიან იქ. შემდგომ
ეს ვაკანტური ვაკანსიების მოწოდების შემდეგ ხდება შემთხვევითი შერჩევითი პრინციპით. ამ შერჩევის პროცესში გათვალისწინებული იქნება გენდერული ჭრილი, ასაკობრივი ჭრილი და აუცილებლად მოხდება რეგიონების მიხედვით თანაბარი გადანაწილება ვაკანსიების. ასე რომ კონკრეტულ თარიღს ვერავინ ვერ იტყვის, როდის მოხდება მეორე ეტაპზე პიროვნების გადასვლა. მეორე ეტაპზე გადასვლის შემთხვევაში პიროვნებას მოსდის SMS შეტყობინება იმ მითითებულ ნომერზე, ამიტომ უნდა მიაქციონ ყურადღება, რომ ის მობილური ნომერი, რომლითაც რეგისტრირდებიან პირველ ეტაპზე, ქონდეთ მუდმივად აქტიურ მდგომარეობაში, რადგან იქ მივა SMS შეტყობინება და მიუვათ შეტყობინებით ის ადგილი, მისამართი, თუ სად მოხდება მეორე ეტაპისათვის გასაუბრება. ეხლა ნახსენეთ, თანაბრად გადანაწილდებაო რეგიონების მიხედვით ეს ვაკანტური ადგილები. მაინტერესებს მუნიციპალიტეტები, იგივე რეგიონები რა დონეზე არიან ჩართულები? იმიტომ რომ ერთ-ერთ გასაუბრებაში მსგავსი ბოდიში ერთ-ერთ ინტერვიუში მსგავსი რაღაც მოვიწმინე, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში მოხდებოდა ამ კანშარჩეული კანდიდატებთან გასაუბრება. ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა საკმაოდ მნიშვნელოვანია აღნიშნულ პროექტში. კონკრეტულად შეიძლება ვთქვათ, რომ მუნიციპალიტეტების მხრიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი PR კამპანია მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, მიეწოდება მოსახლეობას სწორი ინფორმაცია თუ რას მოიცავს, რა მიმართულებებია, როგორ უნდა მოახდინონ რეგისტრაცია. ასევე მუნიციპალიტეტებში არიან გამოყოფილი პირები, რომლებიც დაეხმარებიან იმ ადამიანებს, ვისაც ესაჭიროება რეგისტრაციისთვისაც და აპლიკაციის შევსებაში დახმარება. აგრეთვე რაც შეეხება ის გასაუბრება, რაც თქვენ ახსენეთ, ამ დროისათვის მიმდინარეობს კონსულტაციები ამ საკითხებზე და შესაძლებელია იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. ამ დროისთვის არ არის ჯერ გადაწყვეტილი მუნიციპალიტეტებში მოხდება თუ არა გასაუბრებები, მაგრამ დიდი ალბათობით შესაძლებელია მსგავსი გადაწყვეტილება იქნეს მიღებული და მუნიციპალიტეტებში დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად განხორციელდეს ეს გასაუბრებები. და თუ სხვა აქტივობები იქნება კიდევ საჭირო ამ კონკრეტული პროგრამისათვის, შესაძლებელია კიდევ უფრო გაიზარდოს მუნიციპალიტეტების ჩართულობა და როლი ამ საკითხებში. გერგი წეღან, ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ არსებობენ მუნიციპალიტეტებში პირები, რომლებიც დაეხმარებიან რეგისტრაციაში ადამიანებს, ხო? მე სოციალურ ქსელში აღმოაჩინე ერთ ჯგუფი, სადაც ესე თანხას ეთხოვენ რეგისტრაციაში, ეს არის გერმანიაში ლეგალურად დასაქმებისთვის რეგისტრაცია და განცხადებ რომ შეავსონ განცხადებაში ეს მაგრამ დაგარეგისტრირო, მოკლედ 10 ლარი ღირს ეს ყველაფერი. ანუ ჩვენს მაყურებელს რომ განუმარტოთ, რომ ნუ გადაიხდიან მათ ლარს და არსებობენ მუნიციპალიტეტებში პიროვნებები, ხო, ვისაც შეუძლია რომ დაეხმაროს რეგისტრაციაში. რა თქმა უნდა, მე ახლა სიმართლე რომ გითხრათ, მართლა პირველად მესმის თქვენგან მსგავსი მე ძალიან შემთხვევით მივადგენ. მაგრამ ალბათ იარსებებენ პირები, რომლებიც ასე ბოროტად შეიძლება გამოიყენონ აღნიშნული საკითხიც და ნამდვილად შეგვიძლია ვუთხრათ ჩვენს მოქალაქეებს, რომ არიან ჯერ ისედაც საკმაოდ მარტივია აპლიკაციის შევსება, ძალიან მარტივია, მაგრამ თუ მაინც ვერ ვახერხებთ, თუ თუნდაც ინტერნეტის პრობლემა გვაქვს ან ტექნიკური პრობლემა გვაქვს, ამიტომ შეგვიძლია მივმართოთ მუნიციპალიტეტებს, მერიებს, სადაც არიან თანამშრომლები სპეციალურად გამოყოფილი იმისათვის, რომ დაგეხმარონ და ნუ ნამდვილად ნუ გადაიხდით, ნუ გადაუხდით იმ ბოროტად მოსარგებლე ადამიანებს თანხას ამ მარტივი რეგისტრაციისათვის. ამდა მიეკითხა მუნიციპალიტეტებს და მერიებს. მუნიციპალიტეტებს კი ბატონო. რა სახის სამუშაო შესრულება მოუწევთ გერმანიაში ამ ადამიანებს? ანუ სად შეიძლება იყვნენ დასაქმებულები და რატომ უნდა წავიდნენ ვთქვათ გერმანიაში სამუშაოდ? თუნდაც ლეგალურად. როგორც უკვე აღნიშნეთ, აღნიშნული დასაქმების პროგრამა ეხება სოფლის მეურნეობის მიმართულებით სეზონურ სამუშაოებს, ძირითადად იგულისხმება ღია სივრცეში მოსავლის აღება. ხოლო რაც შეეხება რატო უნდა წავიდნენ აღნიშნული პროგრამით, ალბათ
რამოდენიმე ასე რომ ვთქვა мотиваცია შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს როგორც ანაზღაურების კუთხით, ასევე გამოცდილების მიღების კუთხით და ვფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო და წარმატებული პროგრამა იქნება, რომელიც კვლავ ისე გაგრძელდება იმავე წარმატებით როგორც სტარტი აქვს. საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ სოფლის მეურნეობაში თუნდაც ძალიან ბევრი დასამუშავებელი მიწა და ძალიან ბევრი საქმეა და თუ შეიძლება და რამის გაკეთება უკეთესი იყო თქვენ ქვეყანაში გაეკეთებინათ, ანუ ამიტომ იყო კითხვა, რატო უნდა წავიდეს თქვა გერმანიაში და რატო უნდა იმუშაოს იქ. როგორ ფიქრობთ, შეიძლება და თქვა იგივე საქართველოში გაგვევითარებინა სოფლის მეურნეობა და ეს ხალხი ჩაგვედო, ხო არ გამოიწვევს მათ გადინებას ქვეყნიდან? რა თქმა უნდა, ჩვენთანაც ნამდვილად სწორი მართალი ბრძანდებით, რომ არის საკმაოდ ბევრი დასამუშავებელი მიწა, საკმაოდ განსავითარებელია სოფლის მეურნეობა, რისთვისაც ვიცით, რომ სოფლის მეურნეობას ჭირდება, ასე ვთქვათ, გათანამედროვება იმისათვის, რომ იყოს რენტაბელური, იყოს შემოსავლიანი, ამისათვის საჭიროა თანამედროვე მიდგომების, ტექნოლოგიების და დამკვიდრება, დაფუძნება და ამიტომ ალბათ ერთ-ერთი ხელისშემწყობი იქნება და ბიძგის მიმცემი თუნდაც იმ განოცდილების მიღება, იმ განათლების მიღება, იმ თუნდაც პრაქტიკის დანახვა, თუ როგორ ხდება მაღალ შემოსავლიან სოფლის მეურნეობის მქონე ქვეყნებში სოფლის მეურნეობის წარმოება და ალბათ მე ვფიქრობ, რომ ბევრი ჩვენი მოქალაქე პირიქით დაუბრუნდება უფრო მეტი мотиваციით, რომ თვითონ თავისი მეურნეობა განავითაროს იმ პრაქტიკის შესაბამისად, რასაც ალბათ ნახავს ამ შემთხვევაში უკვე გერმანიაში. იგი რა პერიოდს მოიცავს აი ეს სამუშაო ვატა ხანგრძლივობა რამდენი არის? პროგრამა შეიძლება უწოდოთ ამ სქემა, რამდენი ხნით გაემგზავრებიან ისინი გერმანიაში? მაქსიმალური ვადა არის 3 თვე, მაქსიმალური სამუშაო ვადა არის 3 თვე, დანარჩენ უკვე დამოკიდებულია დამსაქმებლის მიერ გამოგზავნილ ვაკანსიაზე, ანუ იმ სამუშაო მოცულობაზე, რაც აქვს კონკრეტულ დამსაქმებელს. თუ 3 თვე იმუშავა პირმა გერმანიაში და დაბრუნდა საქართველოში, იმიტომ რომ მე მგონი არ შეუძლია ეს ვადის დარღვევა, შემდეგში კიდევ შეუძლია მას გამგზავრება, თქვა ამ სკარსი ტიპის სამუშაოზე ან ამ პროგრამით? თეორიულად აკრძალვა, ანუ არ არის აღნიშნული პროგრამით მოსარგებლის დაბრუნების შემდეგ, რომ კვლავ შეავსოს აპლიკაცია და კვლავ მოხდეს მისი დასაქმება, მაგრამ პრაქტიკულად ცოტა მწირია შანსები იქიდან გამომდინარე, რომ აპრილი-ოქტომბრის პერიოდია. შესაბამისად ვიცით, რომ სამთვიანი შენგენის ზონაში ყოფნის შემდეგ, ანუ ჩვეულებრივი ასე ვთქვათ რეჟიმით ხდება, ხო, როგორც შენგენის ზონაში რა დროითაც შეგვიძლია გაჩერება და მე ვალდებულები გვაქვს და დავბრუნდეთ, ზუსტად იგივე პრინციპი მოქმედებს ამ შემთხვევაშიც, ანუ სამთვეს თუ დაყობს გერმანიაში და ამ შემთხვევაში სავალდებულო დაბრუნდება და ის პერიოდი სავალდებულო რაც უნდა გაჩერდეს ჩვენ ქვეყანაში, ისე უფლება მიეცეს შენგენის ზონაში დაბრუნების, შესაძლებელია რომ აპრილიდან ოქტომბრამდე ვერ მოესწროს უბრალოდ ამ დროში ჩაეტიოს, თორემ თეორიული შანსი არის, მაგრამ პრაქტიკულად რამდენად შესაძლებელი იქნება ამ დროში ჩატევა, ეს ალბათ ცოტა წირია იმისი შესაძლებლობა. მაგრამ ნულ რისკებს არ არის ერთჯერადი პროექტი და ჩვეულებრივად მომდევნო წლებში შეიძლება რომ ისე მიიღოს სკაუს პროგრამა. ოქტომბრამდე თუ ვერ მოასწრო, მომავალ წლებში შეიძლება რომ დარეგისტრირდეს ისე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ცოტა რისკებს ხომ არ შეიცავს, თქვათ, ამ ადამიანების ქვეყნიდან გასვლა. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ისინი ვადას გადააცელენ და 3 თვის შემდეგ აღარ დაბრუნდებიან ქვეყანაში? არის თუ არა განსაზღვრული რაღაც? რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ კი არ შესრულდება ის დათქმული პირობა, რომ 3 თვის შემდეგ უნდა დაბრუნდეს დაუბრუნდეს ჩვენს ქვეყანას, აფინანს ასული ჩვენი მოქალაქე, ამ შემთხვევაში პრინციპულად მოხდება მისი დეპორტაცია, გამოძევება ქვეყნიდან, აიკრძალება 5 წლის განმავლობაში შენგენის ზონაში შესვლა, დაეკისრება 3000 ევროვანი ჯარიმა და შესაძლებელია აღიძრას კიდე სისხლის სამართლის საქმე, ასე რომ ნამდვილად არ ურჩევ არავის მსგავსი რისკის გაწევას, პირიქით ალბათ ეს ის შანსია ჩვენ არამხოლოდ თითოეულ მოქალაქისთვის, არამედ ჩვენ ქვეყნისთვის, რომ ვაჩვენოთ რამდენად კანონმორჩილი ადამიანები ვართ, რამდენად შეგვიძლია
ისეულად მიმსახურა დაუბრუნდა ჩვენ ქვეყანას და როგორც თქვით, თუნდაც მე უკვე ჩვენთან გავაგრძელოთ იმ სოფლის მეურნეობის ასე ვთქვათ, აღორძინება, რომელზეც ალბათ ძაღანაც ვისაუბრეთ, რომ საჭიროა და აუცილებელი ჩვენთანაც განვითარდეს უფრო მეტად. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ესთვისაც ეს ადამიანები გავლენ და იმუშავებენ გერმანიაში, ეს იქნება ანაზღაურება. როგორ განისაზღვრება მათი ანაზღაურება? იმიტომ რომ არის საუბარი, რომ ძალიან ბევრი გადასახადი ექნებათ, ასევე საშიო მოსავალ დაუკავდებათ, კომუნალურები უნდა გადაიხადონ, ყველა საცხოვრებელი და ასე შემდეგ. რა პირობებს თავაზობს და რა შეიძლება იყოს მათი ვთქვათ ხელფასი თვის განმავლობაში? რაც შეეხება ანაზღაურებას, ანაზღაურება მინიმალური ანაზღაურება იქნება 9 ევრო ნახევარი, ეს არის მინიმალური, დანარჩენი უკვე არის ისევ და ისევ დამსაქმებლის შემოთავაზებაზე და იმ სპეციფიკაზე თუ რა სამუშაო შეასრულებს. რაც შეეხება სამუშაო დროს, იქნება მინიმუმ 40 საათიანი სამუშაო კვირა და დანარჩენი უკვე შესაძლებელია ზეგანაკვეთური სამუშაოს თუ შეასრულებს ეს პიროვნება გარდა იმ ხელშეკრულებით გათვალისწინებულსა და ასე შემდეგ, ეს უკვე არის დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის ჩვეულებრივი მოლაპარაკების საგანი. რაც შეეხება ხარჯებს, ხარჯები ექნება პასპორტის აღების ხარჯი, თუ არ აქვს პასპორტი ჯერ საზღვარგარეთ გასასვლელად, იქნება სამგზავრო ხარჯი, ანუ როგორც წასვლის, ასევე უკან დასაბრუნებელი ბილეთის ხარჯები, ამ ცნობებისათვის რაც ჩამოთვალეთ მისთვის განკუთვნილი ხარჯები და იქნება COVID ტესტის გასაკეთებელი ხარჯი. ასევე უწევს იქ ცხოვრებისა და კვების ხარჯი, მაგრამ როგორც მაქვს მე ინფორმაცია, გარკვეულწილად წილობრივად შედის დამსაქმებელიც და არ არის ეს არ წარმოადგენს ძალიან დიდ ხარჯებს. ამიტომაც ფიქრობთ, რომ ასეთი მინიმალური დათვლით, რაც მინიმალურ ანაზღაურებასა და მინიმალურ დროში დავითვალეთ, დაახლოებით 3500 4000 ევრომდე უნდა მოხდეს ასე ვთქვათ დანაზოგი ამ სამთვის განმავლობაში მინიმალური ხელფასითა და მინიმალური სამუშაო დროით დატვირთვით. კი ბატონო, ანუ მათთვის ალბათ მისაღები იქნება სამთვის. ეს სამთვის განმავლობაში თუ ერთთვის განმავლობაში 3500 4000 ევრო? სამთვიან დანაზოგზე საუბარი. კი ბატონო, ვახსენეთ, რომ ფედერალის შემთხვევაში, ანუ 9 ევრო ნახევარზე რა სამუშაო კვირის შემთხვევაში. ვახსენეთ, რომ თებერვლის ბოლოს ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 90000 ადამიანი იყო რეგისტრირებული და როგორც თქვენ თქვით, სამცხე-ჯავახეთიდან 900000. არის რამე ზღრული ოდენობა, რომ რამდენიც უნდა დაასაქმოს თქვა პირველ ეტაპზე ამ ქვეყანამ, ანუ ყველა სხვა შეიძლება წასვლა, ну თუნდაც მეორე ეტაპის შემდეგ, ხო? თქვა თუ 90000-დან რაღაცა 30000 ადამიანი გადავიდა მეორე ეტაპზე, ხო შეიძლება თეთროულად გავიდნენ ისინი, თქვა გერმანიაში სამუშაოდ. კი, ანუ ზღვარი შეთანხმების შესაბამისად არ არსებობს, არ არის არავითარი ზღვარი თუ რამდენი პიროვნება შეიძლება წავდეს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული იმ ვაკანსიებზე, რომელი ვაკანსიებიც გამოიგზავნება საქართველოში გერმანელი დამსაქმებლების მხრიდან. ანუ ინტერესი რაც უფრო მეტი იქნება გერმანელი დამსაქმებლების იმის, რომ ქართველი საქართველოს მოქალაქეები დაასაქმოს, უფრო მეტი პიროვნება შეძლებს შესაბამისად წასვლას. ანუ ზღვარი არ არის რაიმე დადგენი, რომ ის იქნება 5000, 10000, 100000, არავითარი ზღვარი არ არსებობს. რამდენი ვაკანსიაც გამოიგზავნება, იმდენ ადამიანს ექნება შესაძლებლობა წავიდეს სამუშაოდ. თუ მაგალითად გამოიგზავნა 500 ვაკანსია, ან როგორ შეირჩევიან ადამიანები, რის მიხედვით შეირჩევიან, ვთქვათ ამ 90000 ადამიანიდან 500 ადამიანი? ანუ როგორც უკვე აღვნიშნეთ, შერჩევა ხდება ძირითადად შემთხვევითობის პრინციპით, იქნება გათვალისწინებული ის გამოცდილება, ეს გენდერული ბალანსი, როგორც თქვით, ეს ასაკობრივი ბალანსი და ეს ენის ცოდნაზე მინიჭებული, ასე ვთქვათ, პრივილეგია.
არის ცოტა უფრო რომ დავკონკრეტდეთ გიორგი თუ მაგალითად გათვალისწინებულია გენდერი ასაკი ჯანმრთელობა შემთხვევითობა რაღაშუაშია ანუ ერთნაირი კატეგორიის ადამიანებში შემდეგ ისევ შემთხვევითობა ანუ ესე ტექნიკურად რო ავიღოთ თუ ავიღებთ ეს 500 ცოტა ცუდად შეგეს იმიტომ რომ არ ვიცი ძალიან ბევრგან გაჟღერდა ეს არასწორი ციფრი როგორ თქვა ამბობთ არავითარი ზღვარი არ არის თუ არის თქვა 10000 გამოგზავნილი სიტყვაზე ვაკანსია ამ შემთხვევაში მოხდება ასე ვთქვათ გადანაწილდება ასაკის მიხედვითაც გენდერის მიხედვითაც და ზუსტად იმ ასაკიდან იმ გენდერიდან მოხდება შერჩევა და იმ რეგიონებიდან მოხდება შერჩევა უკვე შემთხვევითობ ვინც იქნება დარეგისტრირებული იმ პერიოდისათვის ეს იქნება შემთხვევითობის პრინციპი რაც არის რასაც გულისხმობს სრულად შემთხვევითად პირობები ანუ ხო არის განსაზღვრული ვინ ვთქვათ იქ აპლიკაციის შევსების პროცესში სამუშაო გამოცდილება ეთითება კონკრეტული მიმართულებების მიხედვით შესაბამისად გენდერიც ეთითება შესაბამისად ასაკიც ეთითება რეგიონიც ეთითება და თუ არის 10 ვაკანსია და გადასანაწილებელია 10 რეგიონზე ყველა რეგიონიდან ამორჩევა თითო-თითო პიროვნება შემთხვევითობის პრინციპით პროცენტულად ერთი და იგივე პროცენტი აქვს ყველა რეგიონს მაგალითად სამცხე-ჯავახეთიდანაც თქვა 10 უნდა დასაქმდეს და იმერეთიდანაც ანუ თუ როგორ ხდება გადანაწილება თანაბარი რაოდენობით არის ამ დროისათვის ესე კიდევ ერთი კითხვა გვაქვს მოქალაქეების გამოგზავნილი და არ მინდა რომ დაგვრჩეს რეგისტრაცია გავიარე და ნასამართლეობა არ ჩამიწერიაო და გამიუქმდება თუ არა რეგისტრაციაო გეკითხებიან ანუ პირველადი რეგისტრაციის დროს მსგავსი ასე ვთქვათ ცდომილებები არ ითვალისწინებს რეგისტრაციის გაუქმებას იმ შემთხვევაში როდესაც პირი გადავა უკვე მეორე ეტაპზე და მასთან მოხდება გასაუბრება თუ რამე შეუსაბამობა იქნება აპლიკაციაში მე ხდება აპლიკაციის დაკორექტირება პრობლემა არ არის არავის თუ კი ვინმე დარეგისტრირდა და არავის არ გაუქმდება ის რა ქვია რეგისტრაცია და შემდგომში თუ რამე იქნება დასაკორექტირებელი მეორე ეტაპზე უკვე შეძლებენ მის კორექტირებას. ებეთან საუბრის ბოლოსკენ რომ წავიდეთ რეალურად როგორი შეღავათი იქნება ეს ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ცოტა უფრო ახალგაზრდები იქნებიან ახლა დარეგისტრირებულები, იმიტომ რომ 60 წელზე ზემოთ ასაკი იზღუდება, რამდენად მე ვიცი, არ ვიცი. რამდენად სწორი ინფორმაცია აქვს, რამდენად იქნება რეალური შეღავათი ამ ადამიანების სოციალურ მდგომარეობისთვის? დიახ, 18-დან 60 წლამდე ასაკი განსაზღვრული, ესეც გამომდინარეობს სამუშაოს შესრულების სპეციფიკიდან, ანუ ვინაიდან ფიზიკურ სამუშაოზეა საუბარი, ძირთადად ეს სრული ასაკია აღებული. რაც შეეხება სოციალურ მიმართულებას, რამდენად ექნება ეფექტური, რამდენად ექნება ეფექტური, ვფიქრობ, რომ ექნება ამას ეფექტი, იქნება გარკვეული თანხის შემოდინებაც ქვეყანაში იქნება ამას ექნება იმის განათლების ექსტენსიის კუთხითაც სოფლის მეურნეობის მიმართულებითაც დიდი ეფექტი უფრო ჩემი აზრი ჩემი პირადი აზრია რომ უფრო მეტი ეფექტი და სიკეთე ამ მიმართულებითაც გვექნება ვინაიდან ნახავთ თუ როგორ უნდა ვაკეთოთ სწორედ სოფლის მეურნეობა იმისათვის რომ გქონდეს უფრო მეტად რენტაბელური იყოს, უფრო მეტად მომგებიანი იყოს და მივიღოთ ის სიკეთე ჩვენი მიწისგან, რა სიკეთესაც წესით ჯერ ვერ ვღებულობთ, თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიების არცოდნის გამო, თანამედროვე მიდგომების არცოდნის გამო და ვფიქრობ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიკეთე, რასაც მოგვიტანს ეს კონკრეტული პროგრამა. და ბოლოს გიორგი საუბარი იყო იმაზეც, რომ მსგავსი პროგრამა შეიძლება განხორციელდეს ევროპის კიდევ სამ ქვეყანაში, საფრანგეთში, საბერძნეთში, ისრაელში. რამდენად რეალურია ეს და მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები ამაზე? დიახ, უკვე გაფორმებულია ხელშეკრულება შეთანხმება საფრანგეთთან, ისრაელთან და ბულგარეთთან. ამ დროისათვის უკვე მიმდინარეობს კონკრეტული პროგრამების, კონკრეტული მოთხოვნების, ასე ვთქვათ, შემუშავება და ამ შემუშავების შემდეგ უკვე ჩვენი დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტო გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას. ებატონ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელებს და მაყურებელს საჭირო ინფორმაცია მივაწოდეთ. დაგემშვიდობებით.
დავამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. გეტყვით, რომ საუბრობდით გერმანიაში ლეგალურად დასაქმების შესახებ. გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მადლობა გიორგი, ნახვამდის. მადლობა, აგებს ენდებოდეთ. ნახვამდის.